გამარჯობა, დღეს ხვიჩა კვარაცხელიას წაუკითხავთ ყველაზე ხშირად დასმულ კითხვებს. გამარჯობა ხვიჩა. გამარჯობა. მზად ხარ? კი. ხვიჩა კვარაცხელიას ინსტაგრამის ყველაზე ცნობილი გამომწერები. ყველაზე ცნობილი გამომწერები? ნუ ოსიმენს რო გამოწერილი ეყოლები ეგ ცხადია, აი ისეთი ვინკავს, ვისთანაც უშუალოდ საფეხბურთო კვეთა არ ქონია, მაგრამ აი მაგალითად ინსტაგრამზე გამოგიწერა. არ მახსოვს. ნუ მოვიფიქროთ რომ მჭირდება რა. მე ვნახე რომ დემბელეს ხარ გამოწერილი. ხო, დემბელეს, მორატასაც კიდევ ვინ არის? არ მინდა ვინმე გამომრჩეს რა, არ მახსოვს. ხა შენ გახსოვს იყოს დემბელე? იყოს დემბელე. ხო. ხვიჩა კვარაცხელია და აი შოუ სპიდი. ანუ სასწაული კაცია რა, რეალურად TikTok-ზე რომ ხდება ხოლმე მაგის ვიდეოები, სასწაული კაცია და არ ვიცი, ამ ადამიანს უყურდა არ გაგეცინოს, ძალიან რთულია და დიდი რესპექტი რა. ისწავლა საბოლოოდ შენი გვარის სწორად თქმა ვერა. ალბათ ვერადოს ვერ ისწავლა. არ შანსია. ხვიჩა კვარაცხელიას ფეხზე მიწებებული ბურთი კვიპროსთან. გასვლით ამაზე მაქვს საუბარი, წესით მიხვდებოდი რაც გეუნებ, როგორ გააკეთე? ანუ რეალურად არ ვიცი, გამოვიდა თუ რეალურად მაგას ვაპირებდი უკან წამოსულიყო და მერე წინ, მაგრამ ბურთის გამომყვა რა, ალბათ ჩემი დღე იყო და მაგიტო და რეალურად მაგის მე ვარჯიშიც გამომივიდა, ეგეთო ფიქრობდი, ანუ უკვე რომ ესე იგი ახალი ის შემოვიღე ჩემს სკილებში. მსგავსი რაღაც გაკეთებული მაქამდეც ნაპოლის მაისურით. მარცხენა ფლანგიდან ხო, მაგრამ ეგ ისეთი კადრი იყო, რომ უცხოპაეტელთან ხო არ გვაქვს საქმე, შეიძლება ვინმე საკითხი. აი გამოვიდა. კაი გამოვიდა ძალიან. რა უთხრა ჯუდ ბელინგემმა კვარას? ჯუდი კითხულობდა ოსიმენს ეკითხოდა პენალს რატო არ ურტყავო რა. და ანუ ბოლო პენალი გამაზული ქონდა ოსიმენს ალბათ ნახეს ან როგორ იყო არ ვიცი რატო არ ურტყავო და უთხარი რომ მაგალითად ტრეშტოლკერი ხარ მეთქი რა და გაეცინა და ისე ვიძახიო რა არ ხუმრობოდა რაღაც. და რა ეგ იყო და ეგ და მე კი გაუტანეთ და 2-2 გახდა. ზოგადად ჯუდის თამაშებს თუ უყურებ ხოლმე და თუ მოგწონს მის თამაში, ახლა ერთ-ერთი საუკეთესოა. ნუ როგი ხარ უყურებ თქო, აბა ელ კლასიკოს უყურე, ის მნიშვნელოვან თამაშებს უყურებ ხოლმე რა თქმა უნდა და უშუალოდ რა ვიცი, ძალიან მაგარი ფეხბურთელი არის, რა გვეთქმის 20 წლის არის ხო და ამდენი გოლი გაიტანა, 13 ტურში 13 გოლი, ძალიან მაგარია და ესე თუ გააგრძელოს ალბათ ოქროს ბურთის მოგების ერთ-ერთი კანდიდატი იქნება და რა ვიცი, წარმატებები მას. ყველაზე ხშირად ისე რომელ ჩემპიონატს უყურებ ხოლმე, სერიას გარდა. პრემიერლიგას. პრემიერლიგას. დაგიჩნახე მეც პრემიერლიგას უყურებ ხოლმე სერიასთან ერთად. მილანის თამაშებს უყურებ ალბათ. ნაპოლის და მილანის. შენ და კალაბრიას გადახვევას მახსოვს ძალიან კარგად. კალაბრიამ რა გიქ? არაფერი, კალაბრიამ მითხრა კაი ბიჭი ხარო და მეც უთხარი რომ ძალიან კარგი თამაში ქონდა და წარმატებები უსურვოთ ერთმანეთს. ვინ იყო ხვიჩა კვარაცხელიასთვის ყველაზე უხერხული ოპონენტი? უხერხული ოპონენტი მარჯვენა მცველებიდან შეგვიძლია ავარჩიოთ, ან თუ გინდა ცენტრალური მცველებიც ავიღოთ. რეალურად კალაბრია კარგად მეთამაშება ხოლმე, ძალიან კარგი ფეხბურთელია. ხშირად დაუსვათ ეს კითხვა და მე სულ ვიძახი ხოლმე რომ ვარჯიშებზე დი ლორენცოს როცა ვითამაშები ხოლმე. აი მასეთი კონკურენცია, აი არ ვიცი რა, ანუ სასწაული ფეხბურთელი არის მართლა და ძალიან პროფესიონალი და რა ვიცი, იმედი არ მომიწევს მასთან მის წინააღმდეგ თამაში. ხვიჩა კვარაცხელიას გოლის აღნიშვნა კვიპროსთან. ეს? აჰა. ეს იყო რამოდენიმე დღის წინ თამაშამდე უყურებდი ადესანია რო არის UFC-ს მოჩხუბარი და რომ დაანოკაუტა და ეს ის რაღაც ისეთ ემოციას იმაშებოდა რომ რაღაც მეც მომიდა რომ აი გოლს გავიტანი ესე გავაკეთებდი და რაღაც ძალიან გაასწორა რა. კარგად დაემთხვა. კი, ემოცია რაღაც კარგად გავიტანე რა. თან ისე ადესანია ჩემი ერთ-ერთი საყვარელი მოჩხუბარიც არის. კი და შოუმენიც რა. კი, დგამ შოუს. იზი. და შენი აღნიშვნები და რომელს გამოარჩევთ მაგის გარდა? ბევრ სხვა არის აღნიშვნას ალბათ. სტეფის აღნიშვნას. კალაბურს უყურებ ხოლმე ხშირად? ხშირად რო გითხრა არა, მაგრამ აი კარის მომენტებს უყურებ ხოლმე ხშირად. ჩემი საყვარელი კალაბურთელიც კარია და მესმის რატომ შეიძლება მოგწონდეს. შენი საყვარელი კალაბურთელიც კარია? კი, რა თქმა უნდა. უდაოდ უკონკურენტოა ჩემი აზრით. NBA 2K-ს თუ თამაშობ ხოლმე, თუ უფრო FIFA-ს ხშირად?
ნაკრებში თამაშობდით ხოლმე წინის წინა შეკრებაზე თამაშობდით ხოლმე 2-2-ზე ბიჭები და ერთ ჩემპიონატზე მე და ზუკამ მოვიპოვეთ ჩემპიონობა ნაკრების სპორტზე, მაგრამ ამის მერე ძალიან გაგვიჭირდა და დავიჩაგდეთ ძალიან, მაგრამ მთავარია ერთი ჩემპიონი გავხდით, ერთი მსოფლიოს საგზურის მოპოვება მოვახერხეთ და მაგის მერე აღარ გვითამაშია, იმიტომ რომ ძალიან ცუდად დასრულდა ბოლო პერიოდი რა, ძალიან ცუდად თამაშობდით და მაგის მერე აღარ მითამაშია. უკეთესად თამაშობ FIFA-ს? კი, შეგიძლია ზუკას კითხო. კი, ზუკას ველაპარაკე უკვე მაგაზე და ხო, ვიცი რასაც გეტყოდა, მაგრამ არ დაუჯერო. ერთადაც თამაშობ ხოლმე წყვილში. წყვილში რასაც გეუბნება, ჩემი სიმართლე, იმიტომ რომ ნაკრებში წაგებული არავისთან არ გვაქვს, შეგიძლია ლოჩოშვილს კითხო, მამარდას ჩვენ გუნდში მუშაობს ზამთარა არის ანალიტიკოსი და მაგას ჯობია არ კითხო, თორე კარგს არ აქვს. ხო, ანუ ძალიან სუსტად. შენ თავი თამაშობ ხოლმე? კი, ბოლოს ვეთამაშე ვიღაცას არ მახსოვს ჩვენი გუნდიდან 7 გოლი გაუტანე ჩემი თავით. და არ მახსოვს ვინ იყო. როგორი ემოციაა შენი თავით რო გაგა გოლები? თან ეხლა უკვე 86-ი გაქვს რეიტინგი და ადეკვატურია შედარებით. რო გითხრა რომ აი 86-ის რო გამოვიდა ეს ახალი FIFA არ მითამაშია. ახალი არ მითამაშია, ახალი წინ ადრე ვთამაშობდი ხოლმე. ჩემთვის ეხა FIFA-ს დიდად მოიღარო. მაგრამ ერთ თამაშს ჩასანიშნია მგონი. კი. კი. სიამოვნებაა. შემიძლია ვისაც პრეტენზია აქვს ჩემი დამარცხების. პრეტენზიას ვერ დავარქმევდი, უბრალოდ თამაში დავხარდო სურვილი. რომელი გუნდი თამაშობ ხოლმე ყველაზე ხშირად FIFA-ს? ნაპოლით. ნაპოლით. და სხვა ნაპოლის გარდა? გადაყვოთ. ნაპოლით თამაშობ ხოლმე მეტოქეს გააჩნია. ისე რეალი, სიტი, ლივერპული რა. თუ და PSG კი. PSG-ით. ნუ PSG-ით გუნდი ყავს რომ ოპონენტი გეუბნება ხოლმე არაიჩიო რა. მესიც რო იყო, ეხლა არ მითამაშია. ეხლა ფორვარდები ყავთ, კოლომოვანი, დემბელე. კი, ეხაც რაღაც საშიში გუნდი იქნება. FIFA-ში ყოველ შემთხვევაში ძალიან. ვის შეხვდა ოქროს ბურთის დაჯილდოებაზე ხვიჩა კვარაცხელია, აი შოუს ფიდის გარდა. შეხვედით, ნუ ყველას შევხვდით თითქმის, მაგრამ ეს გამარჯვება ხელის ჩამართვებით ვინისიუს, ბერნარდო სილვას, მესის, ბაპეს და მეტი არ მახსოვს გონი, მეტი არ ვიცი. მესისთან შეხვედრა როგორი იყო? მესისთან შეხვედრა იყო რა ისტორია, შეიძლება არ დამიჯერო რა და მის მერე რა ვიცი. მესი ჩემთვის რადიკალურად შეიცვალა. ნუ რა თქმა უნდა, ეხლა როგორც ფეხბურთელი ალბათ რთულია იპოვო ასეთ ფეხბურთელი კლient ფეხბურთის ისტორიაში, მაგრამ რო ვიჯექით პაუზა იყო, რაღაც რეკლამის დრო იყო და კარიდორი იყო და მესი ჩემგან მარჯვნივ ვიჯდა და უცბად ფეხზე იადგა და ვერ ვფიქრობდი უცბად, ანუ რაზე დგება, რატო დგება, რაღაც, იმიტომ რომ ჩვენ ფეხბურთელს გითხეს რომ ჯობდა ვიჯდარიყავით და არ გვემოძრავა ბევრი და ჩემსკენ მოდიოდა და მე ანუ ესე ვიყურები, ვერ ხვდები რა ხდება რაღაცა, უცბად ხელი რო გამოწია ჩემსკენ და რავი ძალიან დავივენე, წამოვდი აქ ხელი ჩამოვარდა და მე ისე დაბრუნდა და სკამზე დაიძრა და ამის მერე რა ვიცი. აი ესეთი ადამიანი ამ ხელა ფეხბურთელი რო დგება გამარჯვების სათქმელად თან რა ვიცი მაგარი პიროვნება არის და ძალიან მოფასებ რა. სოფლიო ჩემპიონატს უყურებდი და ნახავდი მესის საოცარ პერფორმანსებს. კი. ალბათ გეცნობიათ შენ რო ითამაშე საქართველოს ნაკრებთან ერთად სოფლიო ჩემპიონატზე ან ევროპის ჩემპიონატზე. კი, რა თქმა უნდა, ალბათ ყველა ქართველი ფეხბურთელის ოცნებაა რომ ესე დიდ ტურნირზე ვითამაშოთ და რო გითხრათ რისთვისაც ვშრომობთ ნაკრებში, ალბათ ეს არის თითოეული ფეხბურთელი როგორც კლუბში, ისე ნაკრებში, რა ვიცი, ძალიან ბევრ შრომობთ ამისთვის რომ ეს რაღაცებს მივახციოთ და იმედია ესეც იქნება. იმედია. კარგი გადასვლა იქნება ალბათ ხვიჩა კვარაცხელია კრისტიანო რონალდუზე. ხო, მესის მერე რონალდოსაც უნდა შევეხო. რონალდო როგორც ფეხბურთელი, ძალიან დიდი ფეხბურთელია და ყოველთვის იმას ვიძახდი ხოლმე, რომ ჩემთვის იმიტომ იყო რონალდო, ანუ იმ დონეზე მაგიტო ვაღმერთებდი, იმიტომ რომ როცა ყავს ოპონენტი, როგორც მესია და თითქმის ერთ ლეველზე იყო ყოველ სეზონში არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ადამიანი დაიბადა იმისთვის, რომ მხოლოდ ფეხბურთი ითამაშოს და შენ ამ ადამიანს ეს კონკურენციას უწევ, ბევრ ადამიანს შენ უჩვენი ხარ ვიდრე მესი და რა ვიცი, ამის გამო ვაფასებდი მის პროფესიონალიზმით, ამდენს რომ მიაღწია, თან ესეთ ოჯახში გაიზარდა, რთული ცხოვრება ჰქონდა და ჩემთვის ასე ვთქვათ, აიდოლი იყო და რა ვიცი, ძალიან
ძალიან დიდი ემოციები მომანიჭა ბევრი თამაშით და მის გოლებით. არაბეთში წასვლის შემდეგაც უყურებ ხოლმე მის თამაშებს თუ აგინებს? არ მოგატყო, არ მინახავს არც ერთი თამაში. გოლებს უყურებ ხოლმე თუ კი, არ გოლები ვიცი. კი, მარცხენით რო შეაგდო. კი, სასწაული გოლი. ხვიჩა კვარაცხელია და რაფაელ ლეაო. რაფაზე რავი, რა შემიძლია თქვა, რომ პირველ რიგში ჩემთვის ყველა ფეხბურთელს ასე ვთქვათ, პიროვნება უფრო მაინტერესებს ვიდრე როგორ არის მოედანზე და ისეთი ადამიანი არის რეალურად, ალბათ შეიძლება ბევრმა არ იცის და ვისაც ეხება არ აქვს, უმაგრესი ადამიანი არის და რა ვიცი, წარმატებებს უსურვე. ძალიან რთული აიპოვა ესეთი პიროვნება ფეხბურთში, იმიტომ რომ იყო ის დიდი პერიოდი, როცა გოლი ვერ გამქონდა, რთული პერიოდი მქონდა და გოლი როცა გავიტანე, მომწერა, მომილოცა და რა ვიცი, ძალიან მაგარი ბიჭი არის და ყველაფერს საუკეთესოს უსურვებ და ძალიან მიხარია მის წარმატება და რა ვიცი, გვაქვს ხოლმე მიმოწერა და წარმატებებს უსურვებ აქედანაც თუ ნახავს ვიდეოს. მილანთან მაჩის შემდეგ რა ფოტოებიც გარსოლა ყველა მობილურში მქონდა, შენი და ლეაოსი. ხო, არა, მაგარი ბიჭია ძალიან. სად დამეყენებინა, აღარ ვიცოდი, lock screen-ზე, wallpaper-ად შეიძლება კედელზეც დიდი სიამოვნებით დოკიდებდი მაგ ფოტოს. ხვიჩა კვარაცხელიას საუკეთესო გოლი საქართველოს ნაკრებში. საქართველოს ნაკრებში საუკეთესო გოლი? ნაპოლიში ცალკე გამოვარჩიეთ თუ კიდე. ნაკრებში მაკედონიასთან შეიძლება. ხო, პირველი გოლი ალბათ მაკედონიასთან, თან მნიშვნელოვანი თამაში იყო ჩვენი კონკურენტი. შორიდან გასხოლზე რო გაუტარე მაკედონიას რივალდო სტილში. ხო, ეგეც კაი გოლი იყო რა. მაგრამ ალბათ პირველი გოლი რახან იყო პირველ გოლს გამოვარჩევ, რომელიც მაკედონიას გაუტარა. აჰა, და ნაპოლიში? ნაპოლიში ატლანტას გოლი. ატლანტას გოლი. მაგრამ აი რო გითხრა, ჩემთვის სასუოლოს გოლი უფრო სასიამოვნო იყო ვიდრე ატლანტასთან იმიტომ იყო უფრო სასიამოვნო ძალიან ლამაზი გოლი გამოვიდა, მაგრამ რეალურად უფრო მნიშვნელოვანი თამაში იყო და სასუოლოსთან უფრო ჩემს უფრო ლამაზი გოლი იყო ვიდრე ატლანტასთან. ცენტრიდან რომ წამოიღე და სასუოლოსთან პაუზა გააკეთე. ხო, აი ამ ორ გოლში ალბათ არ ვიცი რომისკენ წავიდე. უფრო ატლანტასთან, იმიტომ რომ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი თამაში იყო, ძალიან მჭირდებოდა მოგება და რა ვიცი, ალბათ უფრო ატლანტა. ხვიჩა კვარაცხელიას ტირაჯირო. ტირაჯირო არ ვიცი რას ნიშნავს. მართლა? ასე. იმდენად ხშირად იყენებენ ხოლმე იტალიელი ჟურნალისტები შენთან დაკავშირებით მაგ ფრაზას, რომ მე რო ვიყავ იტალიაში სანთებელოც კი ვიყიდე ტირაჯირო ეწერა შენი ხათრით. ტირაჯირო არის დარტყმა როცა მარჯვენა შეგა, აი ისინი რობენი რას საკეთებდა მთელი კარიერა. შენი ტირაჯიროს გახსენება შეგვიძლია მონცასთან. აი მაგ გოლს როგორ გაიხსენე და პირველი გოლი იყო შენთვის სტადიო დიეგო არმანდო მარადონეს. მე პირველი იყო, ხო. მეორე მეორეც ძალიან კაი იყო. ალბათ რა ვიცი, როცა ხარ ფლანგის ნახევარმცველი, ყოველთვის ყველა ცდილობს რომ შუა შემოიტანოს დაარტყას და ტირაჯირო ქვია, ხო? ტირაჯირო შეასრულოს და რა ვიცი. ჩემსაც ძალიან ისეთი პოზიცია მქონდა, რომ მხოლოდ ამის დარტყმა შემეძლო და დავარტყი, გამოვიდა გოლი გავიდა. ეხლა ცოტა მიჭის დარტყმა ხოლმე, იმიტომ რომ სამი კაცი დგას წინ და კარს ვერ ხედავ ხოლმე, მაგრამ იმედია რომ ბევრი გოლი გავა ტირაჯიროს გოლში. ხო. საუკეთესო სტადიონი სადაც კვარას უთამაშია. მე ვიცი სადაც ითამაშებ მალე, მაგრამ ჯერჯერობით სადაც ხო, ჯერჯერობით სადაც მითამაშია, მაშინ ალბათ ენფილდი. კი. და იტალიაში საუკეთესო? სანსიროს თუ ველოდები არ გეტყვი, რა თქმა უნდა, მარადონას სტადიონი. ხო, ცხადია, მარადონა გამორჩეულია, მაგრამ სანსიროს როგორ დაახეცეთებდი? სანსირო, რა თქმა უნდა, იმდენი ადამიანი ესწრება თამაშებს. რთულია, მან ეთამაშო მილანს ან ინტერს, ძალიან მაგარი ხომაგობა იციან ამ ქალაქში და რა ვიცი. რთულია, ნამდვილად ისეთ ატმოსფეროს ქმნიან მოწინააღმდეგე გუნდისთვის, ალბათ ძალიან დიდი სტიმულია, მაგრამ მარადონაზეც ვფიქრობ არავის არ უხარია თამაში. ოსოლემია რომ ჩაირთვება, აქედან მოყოლებული ყველა მგონი ყველაფერს ხვდება. საყვარელი შეძახილი თუ გაქვს ნაპოლის ფანების? საყვარელი შეძახილი? თუ გესმის ხოლმე თუ უსმენ ზოგადად? რეალურად თამაშის დროს რავი, არაფერი არ მესმის. ჩემ თავში სიჩუმეა ხოლმე რა. და მარადონას სიმღერა რო ერთება ხოლმე, ეგ არის სასწაული. თვითონ მღერიან ხოლმე, თან სიმღერა ერთება, მე ჩერდება, მე სინემატები და რაღაც მიქსი არის ძალიან მაგარი. Live-ზე რო პირველად გამოხვედი გასახურებად ფიქრობდი მარადონას ვიდეოზე.
ანუ რეალურად ეგ სიმღერა მე ვიმღერე კლუბის დინერზე, სადაც ყველა ახალი ფეხბურთელს უნდა იმღერა და არ ვიცოდი თუ მარადონას საყვარელი სიმღერა იყო და ბიჭები მეუნებოდნენ იმას შვებიო, ეხა ფანების გულს იგებოდა არ ვიცოდი. ისვიდევნ არხი არ ქონდა, რო ვარჯიშობს მარადონა, ბაიერნთან თამაშობდა მაგ მუსიკის ფონზე. ბურთს რო ტყიაზე ვაკეთებს. ანუ ეგ ვიდეო მაგ, მაგრამ სიმღერა არ მახსოვდა რეალურად ვაფშე. ხვიჩა კვარაცხელია რეალ მადრიდის წინააღმდეგ. ერთი უკვე ჩაატარა ერთი მატჩი და მეორე გელოდება სანტიაგო ბერნაბეუზე. როგორია იმ გუნდის წინააღმდეგ თამაში, რომელსაც ბავშვობაში უგულშემატკივრებდი? ნუ რა თქმა უნდა, რეალს როცა ახსენებ, ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე დიდი გუნდი არის და ყოველთვის დიდი мотиваცია ამას წინააღმდეგ თამაში, მაგრამ რა ვიცი, პირველ თამაში ჩემი აზრით კარგი კონკურენცია გაუწიეთ ალბათ ვერც მიხვდებოდი ვისკენ შეიძლება წასულიყო მოგება, იმიტომ რომ იყო ის პერიოდი, სადაც დავაჯექით თავზე და ბურთს ურტყავდა წინ რეალი და რა ვიცი, ალბათ შემდეგ თამაშს შეეხება იმედია, რომ ჩვენი გამარჯვებით დასრულდება და რა ვიცი. რეალსაც აუცილებლად უგულშემატკივრები ყავს ინა და მას რომ ღერიან და კომუნიკაციები. ყველაფერი შესაძლებელია. ველოდებით მთელი საქართველო. თამაშობს თუ არა ხვიჩა კვარაცხელია ჩემპიონთა ლიგის ან სერიას ფენტეზის? არა. არც პრემიერ ლიგისას. არა. ეროვნული ლიგის თამაშობდი ხოლმე, მაგრამ მე მოვიწყდებოდა და აი მეც ეგ პრობლემა მაქვს. შენ მithomეთ წარმოგიდგენია. მაგის დრო არის. ხვიჩა კვარაცხელიას წვივსაცავი, სადაც საქართველოს დროშაა. ხშირად საუბრობენ ხოლმე ამ წვივსაცავზე და თანაგუნდელები თუ გეუბნებიან ამაზე რაიმეს ან როდის გადაწყვიტე ამ წვივსაცავის გაკეთება? ერთია თუ რამდენიმე და ანუ დიდი ხანია რუბინიდან მოყოლებული საქართველოს დროშა მქონდა ყოველთვის მარჯვენა ფეხზე და რა ვიცი, ფიქრობ რომ ალბათ თუ შეხედოთ ყველა ქართულ ფეხბურთელს, ყველას ეს აქვს და რა თქმა უნდა თავის ქვეყანა ყველასთვის ყველაზე მნიშვნელოვანია და ჩემი აზრით როცა წვივსაფარი ანუ გიცავს რაღაცისგან და შენი ქვეყანა ალბათ პირველია ამ ამაში და რუბინიდან მქონდა და ეს ბოლო წვივსაფარი რაც მაქვს დი ლორენცოს ნაჩუქარია დი ლორენცო ადრე მქონდა და გამიტყდა და მე მითხრა რომ გამიკეთებდა იგივენაირს და მაჩუქა და დიდი მადლობა მას. რა უყენია ხვიჩა კვარაცხელიას ლოკ სკრინზე? ლოკ სკრინზე ანახეთი ხავი. ჩემი და ჩემი უღლის ფოტო მიყენია ნაპოლის ეს არის ჩემპიონის როცა სკუდეტო განმოქცეს და რა ვიცი ეს დღე იყო სასწაული ჩვენთვის. თან მაგ დღეს ინტერი დავამარცხეთ 3-1 მე მგონი თუ არ ვცდები. დი ლორენცომ ლამაზი გოლი გაიტანა. სასწაული გოლი გაიტანა. ჩვენთვისაც ძალიან გამორჩეული დღე იყო. და ბოლო კითხვა რა გაძლევს ინსპირაციას, რა არ გაჩერებს რთულ მომენტებში? ალბათ ოჯახი, იმიტომ რომ ყველაზე მეც ჩემი აზრით ეს ადამიანები ნერვიულობენ, ცუდი პერიოდია თუ კარგი პერიოდია და ჩემს ცხოვრებაში ყოფილა ცუდი პერიოდიც და ყველაზე მეტად ჩემო მეუღლემ იმოქმედა, ასე ვთქვათ, ერთად ბევრი ცუდი მომენტი გამოვიარეთ, რა თქმა უნდა, კარგიც, მაგრამ მადლობა ოჯახს პირველ რიგში მას, რომ ყოველთვის შემგვერძე არიან და სანამ რამე შემიძლია, მათ გამო არაფერს არ დავაკრა და რა თქმა უნდა, ქართველი ადამიანების გამო, რომლებიც ყოველთვის შემგვერძე არიან, ნუ ალბათ უმეტესობა. Well, რამოდენიმეს ძალიან დიდი მადლობა. მადლობა შენ.